იცით, ჩვენი დიდი და საყვარელი ძვირფასი მამა გაბრიელი. აი მის ცხოვრებაში არის მოთხრობილი ერთი პატარა ეპიზოდი. მოსახსენებელი დაწერა ერთ-ერთმა ქალბატონმა, როგორც ჩვეულებრივ ხდება, და მიაწოდა მას, რომ აი ეს სახელები წირვაზე მოიხსენიო, მანაც გამოართვა. და ბუნებრივია, მამა გაბრიელმა არ იცოდა ეხლა ვის სახელებია, ხო, ზუსტად, ნუ ვიცი. ჩვეულებრივ ეს მოიხსენია სახელები. და იმ ღამით მან ნახა ჩვენება მამა გაბრიელმა, რომ ესე იგი აი ეს სახელები, იქიდან რამდენიმე სახელი ყოფილა წმინდანთა მშობლების. აი წმინდანები, ხო, მათ მშობლების სახელები ყოფილა და აი ამ ქალბატონმა დაწერა, მამა გაბრიელმა არ იცოდა. და მეორე დღეს როცა მოვიდა ეს ქალბატონი, მამა გაბრიელი, ხო იცით როგორი უშუალო იყო და როგორი ესეთი მიმართვა იცოდა, რომ ესო რა მიყავიო შენო ქალბატონო, ეუბნებადო, შეცვა ესეც და რა როგორ რა გავაკეთებ, რა მეხვარ დავუშავებ, რა გამიკეთე ესაო, ეს სახელებიო რომ მომაწოდეო, მოიხსენიო კვეთაშიო და ღამითო წმინდანები გამომეცხადენო და სულ მადლობას მიხვდიდენო თავდახრითო. ისე მომერიდაო, აი ისე უხერხულად ვიყავიო. და ანუ წმინდანთა ლოცვებს უთანაბრდება, ნაკლები არ არის ამ ქვეყნიურ აქ წირვაზე მოხსენიება.